მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. საიდან მოდის შეგრძნება თითქოს? აი რაღაც არ გასვენებთ, იცით, ხანდახან მოდის ხოლმე ისეთი ფიქრები თქვენთან, რომ ფიქრობთ, აი აგეკვიატებათ რაღაც ეს ფიქრები და ფიქრობთ, რომ რაღაც აღარ უნდა ხართ, გასვლა უნდა, თითქოს არ უყარ ხართ. მოდით დავსვათ აი ამაზე, შეგითხვებით აროსთან და გავიგოთ, საიდან მოდის ეს შეგრძნება? ინტუიცია გაქვთ, ესეთი კითხვის ნიშნებია მისი საქციელიდან გამომდინარე, აღარ არის ისეთი სიყვარული და ტოლვა მისი მხრიდან, თუ რა ხდება? მოდით ვნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. 9 შეკითხვა დაისმევა. 9. ნახოთ, აბა დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ცოტა მოხერხებულად დავჯდები. ესე იგი, საიდან მოდის ის შეგრძნება, ის ფიქრები, რომ თითქოს თქვენგან გასვლა სურს? პირველი შეკითხვა არის ესეთი: თქვენ ერთად როგორ ხედავთ? თქვენ ერთად? ეს პირველი. მეორე: თვითშეფასება, თქვენი თვითშეფასება, როგორ თვალზე უყურებთ თქვენს თავს? მოგწონთ, არ მოგწონთ, თუ აი თვითშეფასების კრიტერიუმია რო იტყვიან, როგორ აფასებთ თქვენს გარეგნობას, ბუნებას, ხასიათს და ასე შემდეგ. ანუ თვითშეფასება მაინტერესებს თქვენი. ეს არის მეორე. ეს პირველი, ეს მეორე, აი ესე. მესამე: რას ხედავთ მასში? არა, ერთი წამით. ხო, რას ხედავთ მასში, რაც გიზიდავთ? აი ზოგს მაგალითად შესახედაობა იზიდავს, ზოგს გუაგონება, ზოგს ზოგი ინტიმური ურთიერთობით არის მოხიბლული მასთან. მესამე: რას ხედავთ მასში, რა გიზიდავთ? მეოთხე: რა შეიძლება არ მოსწონდეს მას თქვენში? რა შეიძლება არ მოსწონდეს? მეხუთე: რა მოსწონს თქვენში? რა მოსწონს თქვენში? ეს არის მეხუთე. მეექვსე: მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ? რა ბევრი კითხვებია. სულ. მეშვიდე: საიდან მოდის თქვენში ეს კითხვის ნიშნები მასზე? მეშვიდე. მერვე: თქვენი შესაფერისია, აი როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას, რამდენად არის თქვენი შესაფერისი? აი ხო ვიტყვით ხოლმე, მაგდაც წვილი მოდის ქუჩაში, ანდა ხედავთ ნეფედედოფალს და ვამბობთ ხოლმე, რომ როგორი შესაფერისები არიან. აი ისე ვეკითხებით ახლა ტაროსთან, ტაროს, რამდენად შესაფერისია ეს პიროვნება თქვენი? მერვე. მეცხრე: თქვენ ხართ მისი შესაფერისი? აბა ვნახოთ ამასაც, შევეკითხებით ტაროს, რამდენად ხართ თქვენ მისი შესაფერისი? აი ეს, ესე გამოიყურება ეს უშველებელი სქემა. ძალიან ბევრი შეკითხვები მომსვლია. 9 შეკითხვა ფაქტიურად. პირველი: თქვენ ერთად როგორ ხედავთ? თქვენ ერთად, რა ჩანს? აჰა, ნახეთ, ცოტა არ იყოს ძნელია თქვენი ერთად ყოფნა, რთულია, რთული. ვერ უგებთ ერთმანეთს. ცდელობა ჩანს, თითქოს რაღაცა ძალისხმევა ჩანს, რომ რაღაცნაირად იყოთ ერთად. გიწევთ რაღაც დათმობებზე წასვლა, იმიტომ რომ ერთად იყოთ. არადა ერთმანეთის გავშვებაც გენანებად არ გინდათ, მაგრამ როდემდე უნდა იყოთ ასე? ხო, ხო ისეა რა.
Ragața, ai ghicit, ragața ghicit, e tot opna. Titko, ragațis at ana, ragațis tvalebze, tvalebze dahuču agit, ragaț sagit hepse. Meore, tu ce paseba, tkveni? Tkveni, tu ce paseba? Tkveni, tu ce paseba? Ho, tkven gonia trom, tkven ragaț snairat, mase naglebi hart. Ho. Da, am zis că e picrebat. Tu ești picrebat, tu ești picrebat. Am zis nervios, da, e zusta de sari mizezi. Rom, iskit, ești nebi gagic, da, tu ești rom, homar gadis, homar unde tu ești gan gasla, schwa homar șuvarda, schwa homar dat gatvali, ikneb miagar movconvar, ikneb centana arunda, da, se șemdek. Raga, zai sa kutari tavi srcmei nargagut. Ce mu gargebo? Zogierti, isetia, ai isetia, Twitter modi trai, și urat opa argamomi vides, varat, și el bat sota iseti zedmeti momi vides, da, virat sa svatrainu. Și el bat damiani, o să uhe davi. Magram condes, ragața iseti, mumhiblavi, rimili, laparaki, suli, adamianuba, romisie, și uhe davuba, agargamucindeba. Imdenat pozitivuria, imdenat mkhiarulia, imdenat kargia. Mi vitsnob aset adamianebs, imtom geunebit. Saertot ver vkhedav mat sheukhedaobas, imtore imdenat kargebi arian. Me vkhed, ar vitsi, sheileba es me var da me saertot momartuli var, itsit rogor adamianshi vkhedav pliusebs da vapaseb amas. Sulier pliusebs, sulis sulier rogor gitkhrat ai ღირსებებს უფრო ვანიჭებ უპირატესობას ვიდრე ხორციელ სილამაზეს. Რა თქმა უნდა, ისიც კარგი იქნებოდა, მაგრამ თუ ორივე ერთად არ არის, რაც იშვიათია, მინდა გითხრათ, იშვიათია, რომ ადამიანის სულიერათაც იყოს კარგად, ფიზიკურად სულიერათაც იყოს ლამაზი და კარგი, პოზიტიური და გარეგნობითაც იყოს ლამაზი. Ეს არის ძალიან იშვიათი რამე. Хода. Ай як თქვენ ჩანხართ თითქოს რწმენა არ გაქვთ საკუთარი თავის. Ჩემო კარგო, როგორიც არ უნდა იყოთ, როგორიც არ უნდა იყოთ, გაიღიმეთ. Პოზიტივი შეინარჩუნეთ, თვალებიდან გამოასხივეთ სიყვარული და თქვენ უცბად მოგემატებათ შარმი. Გინდათ როგორ გინდათ გასწავლოთ როგორ უნდა მოიმატოთ შარმი? Გინდათ გასწავლოთ. Ай ნახეთ ჩვენი ხელები ხომ არის? Ხელის გულები ერთმანეთს გაუხახუნეთ. ესე. Sana magatet pani paimanze tsakhvat. Ese gaaketet. Miitan sakhistan kheleps da aitarebt, ai es. Ise ro sakheze ar tsaisvat kheleps. Sadgats eset 3 cm dashorebit unda kondet khelebi. Ai ese aitarebt sakheze nela, ai ese aitarebt ramnenjerme. Da es matebs sharms. Adamians, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. Შეგიძლიათ ასევე მოიტაროთ აი ეს მთელ სხეულზე, მოიტაროთ, დაიღუნოთ და ფეხებიდან ამოატაროთ მთლიანად. Ეს შეგძენთ შარმს და თქვენ ნახავთ, როგორ სხვანაირად დაგიწყებენ ყურებას, უფრო მეტი პატივისცემით, უფრო მეტი მოწონებით, უფრო მოიხიბლებიან თქვენი დგესმით და უკვე აღარ მიაქცევენ და უშუალოდ აი იმ Bridget Bardo და Sophie Loreni ეხლა თითო როლა დადის, ხო, ეხლა ყველა არ არის ისეთი შესახედი, რას ვიზავთ, მაგრამ როგორიც ვართ, იმ უნდა ვეცადოთ, რომ ის გავალამაზოთ, რაღაცა შარმი უნდა შევუმატოთ. Მეტი ღიმილი, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი მოთმინება და მეტი მხიარულება. Ადამიანს სხვა არაფერი არ ალამაზებს, თუ არა პოზიტივი სიყვარული და მხიარულება. Იყავით პოზიტიური და ნუ იქნებით აი ასეთი. Nu იქნებით ასეთი, ხო? Საკუთარ თავს ნუ ჩაუტარებთ პანაშვიც, ასე ვთქვათ. Რომ რატომ ისეთი არ ხარ, როგორც აი ის არის, ლამაზი და რატომ ისეთი ფეხები არ გაქვთ იმას რომ აქვს, რატომ ისეთი ტუჩები არ გაქვთ იმას რომ. Არაფერი არ არის საჭირო, თქვენ იყავით ინდივიდუალური ისეთი როგორც ხართ. Კოსმეტიკით, როგორც ქალებს ვეუბნები. Კოსმეტიკა იმ გამოიყენეთ,
Tuci sațchi, isa, isa, rogor ce gizliat, a iese, rom, moț esrige buli, hot kesmit, ai forma și i avit, pozitivi și i naciunet, mhiarul eba și i naciunet, tăf, șo, esai. Tăt kve nahavtru moi gept. Da arasodes idev, arasodes argah videt cu ceași ise, rom, ai iese mugunul lider, arat sa cutar tau și dar zunul ar perichit, gaișalet, becepși, dar rogor spodiunze dadien, ai ise unda iarot. Beciepși gamartuliet, s-a cutat avși, dar spune bulirond. Kvenhard, avela ze gargi, avela ze lamazi, avela ze mumhivleli. Da martlac, tu e nahav, tu rogor moi gept aseti ganz hobit, mi tu rog, ce înșivia e scuela peri, e se magia ce mă gargi, voi sună gaita visot, ce înșia e magia, ce înșia e guzia, ce înșia e davcea grot, dava beciavot, da, a gretve, a vzevdet, rogor githrat, armovacinot, ce înșia e. Ești trenzia, da, mă ghidebuli. Mihutit com. Ai es, patara saidumlo, rogor, șeumatot, trenz care gnobas, șarmi, dar rogor, rogor, gauhtet, uprometi, mumhiblelebi. Șendec, sadvart, irveli, meore, meore, irveli, mesamehla. Mesamezevart. Rashedaut, mași, ragizidaut, rashedaut, mași, ragizidaut. Când mași, hedaut, oh, ძალიან ისე ხართ განწყობილი რომ თქვენ აი არ ვიცი ფიქრობთ რომ და დამთავრდება ყველაფერი და აი არ ვიცი რა ხედავთ მაშინ რომ ძალიან ძალიან ბევრად უკეთესია თქვენზე ძალიან ცდებით ვნახოთ აბა მაშინ მეოთხე რა შეიძლება არ მოსწონდეს რა შეიძლება არ მოსწონდეს მას თქვენში აბა ვნახოთ Rașii le barmus, unde sunt mascuenși, abia mă nahot el tim. Ait quenț armoid ginet ce mog argot, quen upro vera pasept quenț taus, da iski upro gapasept, ai nahet, rogurți imperatorii cali se ghehurept, raga țarist quenși, ramas mohi blesa damiani. Rarises, sibrțne, diplomatia, ჭკუა იქნებ ჭკუაც თქვენ პატივს გცემთ ეს ადამიანი და უყვარხართ როგორც თქვენი ჭკუით თქვენი დიპლომატიით რაღაც ისეთი თვისებით რაც სხვას არ გააჩნია ეს ხართ თქვენ და თქვენ იცოდით რომ იმპერატორი ქალი იყავით იცოდით არა აი თქვენ ესეთი ხართ მეხუთე რა მოსწონს თქვენში Ramos sunt tu pentru că se interesează. Ramos sunt tu pentru că tkvenshi mosons chemo kargo mizandasakhuli khart. Seriozuli khart. Storgzaze dgan khart, ar khart tsantsara, ar khart fuksavati. Rasats itqit imas aketebt. Karieruli tsinsla gakt. Uprosorat karieruli tsinslis perspektivebi gakt. Ai amas qualapers amchinevs. Tkven gakt is potentsiali, rats aragt sxvebs, sva gogoebs. Ai ese. Itsit ramdeni gogoa, visats erti tsigni ar tsaukitkhavs, itsit. Da sartot mengoni umaglisits aragt damtavrebuli da tu aqt damtavrebuli, ai martla sartot aragt ganatreba gamotanili. Umaglisidan, mi avitsi rogor amtavreben. Da, თქვენ კი ასეთი განათლება გაქვთ. ასეთი სერიოზული ხართ. მეექვსე. მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ. მისი სურვილი არის სულ იყოს თქვენთან, მაგრამ თქვენგან არ აქვს, იცით? თქვენგან არ აქვს მწვანე ანთებული ამ ადამიანს. თქვენ არ აძლევთ საშუალებას, თქვენ არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. თითქოს გეშინიათ რომ არ მიგატოვოთ. რაღაცა დისტანცია გაქვთ. Mastan, arușeb tahlos. Meotche, arara meotche, meotche, meșvide, meșvide zevart. Saidar modist quenși, eskit huesișnebi masse. Saidar modist, eskit huesișnebi masse. Echwebi, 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 echwebi rom. Kentuiton armoct on tutkenitavida, goniatrom, masat armoson hart. Aesari, meti arapeli, sua arapeli arali mizezi.
ეს არის თქვენში გამგზავრი რაღაცა ეჭვები და კითხვის ნიშნები აქედან მოდის. თქვენი შესაფერისია? თქვენი შესაფერია უბრალოდ. მერვე. თქვენი შესაფერია, ნახოთ. Amasan დაკავშირებით, აი არ ვიცი, ძალიან ბევრს ფიქრობთ. თქვენ თუ არ გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან, ეს ყველაფერს გააფუჭებს. ყველაფერს გააფუჭებს, დამიჯერეთ, იმიტომ რომ რაზედაც ფიქრობთ, იმას ვიზიდავთ. ხო ხვდებით, რაზედაც ფიქრობთ, იმას ვიზიდავთ. თუ თქვენ თქვენს თავს უჩიჩინებთ ყოველთვის იმას, რომ არ ხართ ისეთი, რომ იმას მოეწონოთ, რომ არ ხართ ისეთი შესახეთი, როგორც სხვა გოგოა, რომ არ ხართ თქვენ თავში დარწმუნებული, არ მოგწონთ თქვენი თავი და მოკლედ ყველა საერთოდ უარყოფითად ხართ თქვენი თავის მიმართ განწყობილი. თვითშეფასების კრიტერიუმი არის ძალიან დაბალ დონეზე თქვენში. თქვენ შეიძლება გააფუჭოთ ეს ურთიერთობა. არა მარტო ეს, საერთოდ ყველასთან. შეიძლება თქვენ დარჩეთ დასაოჯახებელი ასეთი ხასიათის გამო. ასე რომ შემოკარგო, მოდით ნახოთ, მე მინდა რომ აქ დავსვა ესეთი შეკითხვა. თქვენი იმიჯის შეცვლა, თქვენი საკუთარი თავის მიმართ აი ასეთი დამოკიდებულების შეცვლა, უფრო პოზიტივისკენ. რამდენად შეცვლის თქვენს ცხოვრებას? 1 2 3 რამდენად შეცვლის თქვენს ცხოვრებას? ამაზე მოგიწევთ სერიოზული მუშაობა. ესე იგი, იმდენად ხართ, აი ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, ნაბიჯის გადადგმა. გაურებული ხართ, როგორ მოიქცეთ, ასე თუ ისე, ისე თუ ასე. არადა ნახეთ, მიტოვებასაც ვერ აიტანთ, ზურგშექცევას ვერ აიტანთ. გიყვართ ეს ადამიანი? მისგან ზურგშექცევას ვერ აიტანთ. ესე იგი, თქვენს თავს ტანჯავთ. საკუთარი თავის მიმართ ხართ ენერგო ვამპირი. პიროვნება მოდის თქვენკენ. მოსწონ ხართ და ამ დროს თქვენ თვითონ ბლოკავთ ამ ბედნიერებას. თქვენ თვითონ. აი ეს ხართ თქვენ. ფიქრში ადამიანი, რომელიც სულ ფიქრობს, რომ თვითონ არ არის ისეთი, როგორიც მას შეეფერება და ასე შემდეგ. კარგით, მაშინ ვინ შეგეფერებათ? ვინ შეგეფერებათ თუ არა ის? არ გინახიათ თქვენ წვილები, რომ აი ვიტყვით ხოლმე, რომ როგორ შეუფერებლები არიან, რასგავს ის და ეს როგორ მოიყვანა ცოლად და ანის რასგავს და როგორ წაყვა ეს იმას ცოლად და არ გინახიათ ესეთი ცოლქმარი წვილები? ესე იგი, რაღაცით ავსებენ ესენი ერთმანეთს, ხო? შეიძლება შესახედაობა არ იყოს, მაგრამ გონიერება იყოს, სიყვარული იყოს, ნიჭიერება იყოს, რაღაცა უნარები იყოს, რაც მეორე მხარეს მოეწონება და შეუყვარდება. აუცილებელი არ არის ხორციელად ლამაზი იყოს ადამიანი, შეიძლება სულიერად ლამაზი იყოს. ამიტომ თქვენ ეცადეთ, რომ თქვენი სული გაალამაზოთ. თუმცა არის თქვენი სული ლამაზი, მაგრამ რა არის იცით? უნდა მიაწოდოთ თქვენს პარტნიორს აი ეს ღირსება, რაც თქვენ გაგაჩნიათ. უი, ერთი ცალი დაგვრჩენია. მისი შესაფერისი ხართ? კი, ხართ მისი შესაფერისი. ოთხიანის მონეტები ამოვიდა. ეს ადამიანი გელოდებათ თქვენ. თქვენ გაგვერდებათ და თქვენ გელოდებათ. ვნახოთ, აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ. რაღაცა კიდე გაგრძელდება, რაღაცა პერიოდი და თქვენ ჩახართ ერთად. გაინტერესებთ? რაღაცა პერიოდი გაგრძელდება და ალბათ ეს გაგრძელებაც ისევ თქვენგან მოდის. აი ნახეთ, ეს როგორ დამკვირვებელი გიყურებ თქვენ ეს ადამიანი. გაგრძელდება კიდევ რაღაცა პერიოდი, აი ეს უსასრულო ნიშანი, მაგრამ ყველაფერს აქვს ბოლო და ბოლოს თქვენ. ათიანის მონეტები, შეხედეთ როგორ ინფორმაცია მოვიდა. შეხედეთ, თქვენში ეს ადამიანი დაინახავს
უფრო ღირებულს, უფრო ღირსეულს, რაც უფრო მეტად ღირსეული, ვიდრე არის ხორციელი სილამაზე და ფიზიკური სილამაზე. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. Ასე რომ, ყველა ვერ იქნება ჯინა ლოლო ბრიჯი და ბრიჯიტ ბარდო და სოფი ლორენი და ოდრი ჰეპერნი და კიდე რა ვიცი, ვინ ჩამოგითვალოთ, არ ვიცი. Ყველა ვერ იქნება კინო ვარსკვლავი და ყველა ვერ იქნება ისეთი, რომ ვარსკვლავი წყიტოს. Ამიტომ რაც ხართ, როგორიც ხართ, იმას მიხედეთ, იმას მოუარეთ. Კოსმეტიკით 1000-ნაირი საშუალებები არსებობს. Და აგრეთვე პოზიტივიც, პოზიტივი ეს როგორც ყველა სადილს ჭირდება რაღაცა ცოტა სანელებლები, მარილი, რაღაცა ისა ესა. Აი ეს ჩათვალეთ, რომ აი სანელებელი იქნება თქვენთვის, აი ეს პოზიტივი და აი ეს კოსმეტიკა, გესმით? Აი ეს შეასრულეთ და ნახავთ თქვენი ბედნიერება როგორ მალე დადგება, როგორ დაოჯახდებით, როგორ გაბედნიერდებით, როგორ მოეწონებით საწინააღმდეგოს სქეს და როგორ იქნებით ბედნიერი თქვენც და მიხვდებით, რომ ყველაფერი საიდუმლო არ არის ფიზიკურ გარეგნობაში. დამიჯერეთ მე თქვენ, ბევრი ლამაზი ქალი და ბევრი ლამაზი მამაკაცი და სიმპათიური მამაკაცი მინახავს მე, რომელთაც პირადი ცხოვრება აქვთ დანგრეული. Ასე რომ ამჯობინეთ, იყოთ უფრო ჭკვიანი, უფრო გონიერი და იყოთ ბედნიერი პირად საკითხებში. დამიჯერეთ მე თქვენ, როგორც მე, აი ნახევარი საუკუნე მაქვს უკვე გავლილი, ხო? დამიჯერეთ, ეს არის მთავარი. პოზიტივი, სიყვარული, მოთმინება და სათნოება, სათნოება და ცოტა გარეგნობასაც წაკარით ხელი. ესე კოსმეტიკით და პოზიტივით, სულ უნდა გაიღიმოთ, სულ პოზიტივი, სულ მამაკაც უნდა უხაროდეს თქვენთან ურთიერთობა, ხო გესმით? Აი ესეც შემოკარგებო, დიდი სიყვარულით გესაუბრებოდით მართლაც, მართლაც ჩემს, როგორც ჩემს მეგობრებს ისე. Და გაგიზიარეთ ჩემი გამოცდილებაც და ჩემი შეხედულებაც. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქი, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, ტაროსთვის თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებართ. Გავშალოთ ტარო თქვენთვის და ასეთნაირად მოგაწოდებთ ინფორმაციას, დამინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და ну რა გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. Აი ესე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულიერი სილამაზე. მომავალ შეხვედრამდე.